მეტელი პასუხისგებლად ვაცხადებ, რომ ყველაფერი კეთდება იმისათვის, კაჭრეთში საუკუნო საარჩევნო კომისიებში გაყავდეს არჩევნები. 23 მაისს საუკუნო საარჩევნო კომისიის წევრი თორნიკე წინძალაშვილი იყო კაჭრეთში და შეხვდა საუკუნო კომისიის თავმჯდომარეებს. Და მის ასეთი დავალება გადაეღო ამ ორჩევნთა სიების თითოეული ფურცელი. Მეორე დღესე, როცა ელოდებოდა ამ დავალების შესრულებას, არსებობს ახლა ყველაფერი ჩანაწერი, სადაც ბატონი თორნიკე ძალიან გულდაწყვეტილია იმაზე, რომ ვერ მოახერხა ამ სიების აღება და აცხადებს ამ ჩანაწერში, რომ ემზარი ელოდებოდა ამ სიებს და რა პირით შეხედოს ახლა ემზარის და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რამაზაშვილი გივი ჩაიხსნას, წააგოს და გავიდეს ესე იგი ემზარი ჯიქურაშვილი. Მიუხედავად იმისა, რომ კაჭრეთის საუკუნო საარჩევნო კომისიებიდან ეს არ გაკეთებულა, მეორე დღესვე თორნიკე წინწალაშვილი ავიდა ზემო კაჭრეთში და პირადად თავისი ციფრული ფოტო აპარატით თითოეული ფურცელი გადაიღო. Მე მივიღებ და მაქვს ინფორმაცია იმისი, რომ მომხრეები, რომლებიც მე მიჭერენ ხარს, აიძულებენ არჩევნების დღეს არ მივიდნენ, არ გამოცხადნენ არჩევნების დღეს საარჩევნო კვანში და ასევე ახდენენ ზოგიერთი პიროვნებების გადაბირებას. ჩანაწერში ზუსტად რა ისმის? რატომ არ მოიყვანეთ გუგუებო აღნიშნული სიები, ეხლა ემზარის როგორ შევხვდე, ეს სიები მინდოდა მხოლოდ იმისათვის, რომ მე და ემზარი დამჯდარიყავით, გაგვეხილა თითოეული ოჯახი და გაგვეგო ვინ აძლევს ხმას. გარდა ამისა, გივი რამაზაშვილი უნდა მოიხსნას, ჩაიხსნას, რადგან ქართული ოცნება ის დაბლოკა და უნდა გავიდეს ქართული ოცნებიდან ემზარ ჯიქურაშვილი. ეს არის ჩვენი დავალება, პარტიის დავალება. როდი შეხვდით საუკუნო საარჩევნო კომისიის წევრს გვარად წინწალაშვილს? აი, რომ დაგივარათ და სიებს ჩატანახ თხოვთ. პარასკევს იყო ჩამოსული, რიცხვი არ მახსოვს ზუსტად. Da, mere șoftit orșaba, ara, șabat, trenigze. Te rami de ora, rada gavarat. Siebis foto gadareba. Me dau ca și de centralul sarcinului comisia, cel hase, vikit, heram de nat canonierii, oarniș nu ska keteba, de ikinem mi vire pasuhiro, mes aranair canon și arciop și arci de voda. Chanat eri tu gact musmenil, da tu unda ca sa jarot, chanat eri și schadia cu la peri. Da. Ra unda da voda sturo mega da amis. Schadia isrom წინ წალაშვილი გვავალებს იმას, ვიმუშაოთ კონკრეტულ კანდიდატზე და გავიყვანოთ კანდიდატს.